ვიმსჯელოთ და ერთად გადავწყვიტოთ და დავგეგმოთ მომავალი ჩვენი საქმიანობა. Როგორია შავი ზღვის ეკოლოგიური მდგომარეობა? პროექტ შავი ზღვის გარემოს მონიტორინგის გაუმჯობესების ფარგლებში საქართველოს, უკრაინის და ევროკავშირის ქვეყნების სამყარო ექსპერტები შავი ზღვის ერთობლივ კვლევებს ახორციელებენ. პირველი კვლევა 2016 წელს ჩატარდა, რომლის შედეგადაც 12 სამეცნიერო ფაქტი გამოვლინდა. სინჯების დიდი ნაწილი გარემოს ეროვნული სააგენტოს ლაბორატორიაში დამუშავდა. შავი ზღვის ეკოლოგიური მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია გარემოს ეროვნული სააგენტოს უფროსმა პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების დაცვის და ევროპასთან ინტეგრირების კომიტეტის წევრებს გადაეცა.